Porque salva bicho muerto culo. Me acuerdo que lo botas a echar. Porque diga que Resident Resident Evil. Evil. Tras. ¿Ha? Switch. Porque la chevo me compré. Porque te haga agua que lo tiquitas a dati en el episodio. Rat found, rat found, rat found. Hace lo orita ortaus, o etzet da ora pa un lob salaria. Erte si tu, tu santaus. Ortaus. Ერთი ხოვი პოვით. ერთი ხო გავაკეთეთ კი კარებში და მოკლედ შემოგვიგო დიდი მადლობა ყველას. ლაიქები ქონდა ძალიან ბევრი, ასე ბევრი ითხოვთ რომ გადაიღეო. ორი ათ ეხლა აი ეხლა ნახე რამდენი ლაიქი ქონდა ძმა. აი ზუსტად ეხლა ნახე. შედი YouTube-ზე. ეხლა თანვე. მიდი ძმა. ძმავალე მაო. აა მოკლედ აქ არაფერი არ არის. ირაკლისთან მოკლედ, ჩვენ გავიეთ ესე. Resident Evil. ერეთმაო? ვახე. მოიცა, მოიცა. ვიპოვე, ვიპოვე, ძმა, აგი რაღაც ვიპოვე. გიო. ეგრა. ეს რა არის, ბიჭო? ნაწილები. რაღაცა ვიპოვე. ორჩაკ ტელეფონში მიჩვენებს 2000 ლაიქს რა ძმა. ჰა? 2000 რაღაცა ლაიქი აქვს ბიჭო რა. ხო. ა მონეტა ვიპოვეთ კიდევ. ბიჭო, ირა. ხო ძმა. შენ ვიდო რაღაც მოუპარია ეს. აი ეს გახსო? ხო. მოკლედ. ეხლა ჩვენ გავიდეთ. აი. აქ რა არის? ა მაგალ არაფერი არ არის და გავიდეთ ეხლა ჩვენ გარეთ, მოიცდე. პისტოლეტი გვაქვს. ა პისტოლეტი გვაქვს. აი ცადე ბეჭა, ბეჭა, ბეჭა. აი ეს ისტო ავიღო და გავიეთ გარეთ. ოი მე. თავ სუყურე ბიჭო. Mi pequeña no sabe decirlo. Como puedes ver. ოი მე. კიო. მიდი ლამა. ჯაკო. კარგი ახლა რა. ვაიმე, ჩემი ეს რა იყო? საერთოდ მოვიდა ეგა, ე? ვერ გავინახე. მალე, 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 მალე. აა. მოგდევს ე? ეს. მოგდევს? ხო. ეს როგორ ბიჭო? ახლა არწივი უნდა დახატო რა. მოგლეთ როგორ? სულაც შეხედე. მოიდა ირა, ირა. მოიცადე ბიჭო. აა, აი, აი, მოიცა, ესე უნდა ამოვატრია. როგორ? დააყენე. ეს როგორ უნდა გააკეთო? არწივი, ეს როგორ უნდა გააკეთო, ბიჭო? ბიჭო, ადელია და მე გადავე. დააწვინე. დააწვინე. აი, ეგრე, ესე უნდა დააწვინო და ბლა. ეხლა მოკლავს უყურე. მოიცადე. აი, აი, აი. ეს კუდია, ხო? აა, რა ძუეთ მოკლას? აა, აი ბიჭო, აი, აი. აბა. მოიცადე. აი. ძლეს. აი. აფორმისალე. სიო? ვაი, მე ახლა უკან რომ მედგეს. პორტალი გაიხსნა ირა. შევიდა. შევიდა. მალე, მალე, მალე. პორტალი გაიხსნა ძმაო. ბიჭო, ის თავები ხა სამნავიპოვოთ, ე? ვაიმე, ჩემი, ისე ცოცხალია ის კაცი, ბიჭო, რა დროს თავია, ჩე? ის კიდე ადგა? აა, სად გამოვედით, ბიჭო? ე, ირემი გაიჩითა, ირო. ჰეი. ირემი გაიჩითა, იგუშო. ირებომ თების მშვენებაო. ماشي, ვერ დაჟდები და? სად დაჟდები? ვიდი აბა იპა. და გი რემანდრა, რემანდრა, გორცი, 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 გორცი. ჰეი. გული გამისკდა ბიჭო, ეს ხა მინდა მე. აბა პროსტა ახლა რა კი. ბიჭო, აი ქიმაში, ჩიმენესთან, ჩიმენესთან, ირა, ირა, ირა. ან გასაღები გინდა, ვაო. აკი და ეს რა არის ბიჭო? უკლა გაიჭით. რა გიქეთ? ან დაგვავს. ბალახი გაეძრ, ბალახი ავიღოთ. აქ რა არის? ბიჭო, უკან მიდი იმასთან, ე? აქ არაფერი არა, აბა სად ძმა? აგები ისე როარ და. აბა სად? ბუხართან. აჰა, მივედი. არაფერი არა, მან თუ რაღაც ჩამოსა ჩამოსა ისე. ჩამოსაწები, არაფერი. არა.
კარებში გადი, აბა. მოიცა? ტყვეები ვიპოვეთ. მაკარებში ვერ გადიხარ, რაკეთ გახვალ უეჭი. ეხლა ესე იგი რა გვაქვს ძმა ჩვენ, ეს რა პონტი არის, ეს ის. აა, გავაკეთოთ, მოდი ჩვენ აი ეს ამას გავაკეთებ არ შეგვიძლია, ან გასაგებია. ბიჭო. გავიდე ძმა? გიორი, კარგი ეხლა ბიჭო რა. მედი მომო. ეს როგორ გავხსენე ბიჭო? ბიჭო, მაგას განსვა უნდა რა. განსვა? მანსვა? მეჭკები რუსულად როა ქართულად როგორ არის? განსვა არ მაქვს მე და. განსვა შეიძლება მოვიტანო ბიჭო. უცე. აა, ის რა არის? კაღი ბიჭო. ფუშენი. რა კარგი შეჭმე. გიორგია, кай ახლა რა, ნუ მიღუტუნებ ერთ წამი ბიჭო. გადია, გითხარ ეს ძაო. გადი. აი მანდარი. ვაიმე. გადი ბიჭო. შადი ბიჭო. შადი რა. ვაიმე. აუ, იგოში, იგოში. დაიცა, დაიცა. მოვისვენე, ისა თქვიე. ჩემი დოში რა მოხდა? რა? ძალიან ეპიკური რაღაც რა მოხდა. ა? ბაი. ა? ე? გიო. შენ შემკმნელებს შედი იდიოტო ახმა აქვს ბიჭო აა რიხრჩები შენ მიდი აბა შედი თვითონ გარი ხარ იგოშ მიდი ლომო მიდი მე მჯერა შენ რო შეხვა მიდი გაქრა ბიჭო არა ხო გითხარი გაქრა გაქრება და მე გაჩნდება ისა მიდი აბა შედი მაკარებში არის აი მე. დაიე. მანდარი, მანდარი. მაგრამ მოგეს სამოს ახლა. ფოი მე არ შემიძლია, ბიჭო. დიდი. ორჯუნი. აი, ბიჭო, ერთამი. დიდი. აი, რა გიო რა, კაცურად რა. ამოვიდა. ვაი, აქ დაბლონჩ. დაბლონჩ ახვიდა ყველა ვარიანტი. ვაი. კაი, რა, ნუ მაშინებ ხომ გაცურათ რა გიო რა. ვაი, მე შენ გენაცვალე. ჩემი. რა მოჩა ინახე რაღაც რაღაცები რა, რაცაგა. რაც არ აქტივდება. ის არ აქვს ბიჭო, ის როგორ მოგავაკეთო? ბუტიკინი? ჰო. აზია რა მოდი. გიო, კაი რა, ნუ მაშინე ხომ მე ძმობას გაფიცებ რა. სერიოზულად გეუბნები. გადავები რა. კაი გე. მოდი ის გადავიტანოთ. ეს როგორ კეთდება ესე? მოიცდ. აა, შეიძლება კი. გადავდო. არა რა. აა, აგი თავი მაქვს ბიჭო ერთი. ერთი ხო გააკეთე და მეორე სამი წალი გინდას. ამით ვერ გავაღებ, ხო? აი მე ჩავწეროთ ბიჭო, ჩავწეროთ უეჭველი. ესე. ფოი მე გიო, აი რა ბიჭო რა, აი მე. ეს რა არის ბიჭო, ეს ხა? დირო. ჰა. ფორზას ვიდეოში რა მოხდა? როგორც არა თქვა რა. ბიჭო, ეხლა მაგის ნერვები, მაგ ხაც მობას გაფიცებ, ჰა? აი რა. 5 მილიონად რო გაყვიდეთ რა? აჰა. ჰა? კი. მე რაღაც ეპიკური მოხდა ბიჭო რა. ჩემო მეგობრებო, უყურეთ ყველამ გიორგი სახლში გადადდა ნახეთ რა. პროსტა აი რა მოხდა? ფუფე, აი ვერ აგიხსნით რა. ძალიან ეპიკური რაღაც. შიო, ხო, გავიდე გარეთ? კი. აღარ არის მიტერაფი. დავაი. დი. შედი, შედი. ვაი მე ბიჭო, ვაი მე. მაგაც დაიპოვა რამე რა. თავი
Adi, yo estoy a su amiga. ¡Uy, me shhh! ¡Vidi, vidi! ¡Bocla! ¡Vidi, lo! ¡Bocla! ¡Vidi, saúl! ¡Saúl! ¡Rasasí, zhroba, bicho! Şeni. Ça bu qara vurundebi xala şena, e. Qana vurundebi mikən rambi damçatko. Prasazi zğroba iqo, biço rai iqo. Ese çirdebodo, ori tavi. Erti maqs, biço, erti maqs. Da meori tsuna iqo. İxti qara şuna şəsulu qara. Ese şena da bitdi. შესასვლელი ამან. არის რა მე? ერთი აა. ოი ვაშლი. თავი გადავიდე. მეგრე სიო. კუდი შენი. Сасхробач. Где я правили мне с видео? Вот и скид. Дами блока, бичо. Га. Эгре, бичо. Папа габразда. Эсрали. რებია ბიჭო აქ დამარხული. აი ვანდრისა შეგეში და ძმობას გაფცინ ვთხარ. თქო, რა, მკვდარი არ იყოს თქო. ჯერ დახედა მე რა გამოისაკენ, მე ძმა გარე ხარ. ეს რაღა არის ბიჭო? დაკეტილია, ეგ დაკეტილია. აი რაღაცა ვიპოვე. ეგ ავიღეთ. შემდეგი ვა. რა ვიპოვეთ? და ეს რა ქვია? ყუებს გასაკეთებელია ეგა უკვე. ნო. აკეთ, აკეთ. ეკარებს რომ გააღმონდე, ე? არა, კარები უნდა გავაღო, ბიჭო. აი, ხო დარჩა ერთი. ინდე? მაგას ვერ ვაღებ, გასაღები უნდა. ოჰოჰო, აკეთე რა, აკეთე წეღება. აი, მე გეხვეწები 23 არ მეცს. და მიდევა შე. აი, აკუთე და ანტრიე. მე გრაფიკობა ის არ გა, რეირო. მე და გამოგატიება. ეს რა არის ბიჭო? ეგრე არა. ვაი, გასაღები ვიპოვეთ რა? რაღაცაში გავაკეთე. განსვავთ რაღაცა ვიპოვე? გიო. ეგ არის? კი. აბა, ვიტი და. აბა. აა, ის სკორპიონი ის ოქენიე. აი განსვაა თუ რაღაც. დავიდე მინდი. აჰა, გასაღებია. აბა, ამას ვერ გავაღებთ. ეს შვენიერია, ძმა, შვენიერია, გამხნევდი ახლა. გიოსვენაცვალე. გაუბნები ისუ და გააყო. აა, აღარა მოქს ბიჭო ის. დილი არა მოქს. წადი, ადი ის შეიძლება. ოი, მე შინი. შეიძლება. აჰა, ჰედშოტი, ბიჭო. ჰედშოტი. ეგრა ახალი ისე ახალი ოთახია თუ რა? რასაცი ზღრობა რაღაცა არის ბიჭო. უკვე აღარ უკვე უკვე
გადატანი, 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 გადატანი. ვაი, მე აღარა მაქვს ტყვი, ბიჭო. ძალიან ბეტყვებს ახარჯები, იმიტომ. ეს როგორ უნდა მოკრა ახლა ბიჭო? წადი გაშორდი მან. იმაში ჩაწერის ადგილზე იმიტომ და გააკეთე ტყვი. ვაი, მაქსად მიდივარ. ნახე, აი მაგას გაგაღებინებს, ნახე თუ არა ირო. იგი აქ თაღაცაგი. ტყვიები აღარა, მოიცდი ბიჭო, ტყვიქემ ტყვიები ისო. ქოტეხე გადა ნახე. შენ გენაცვალე მიყარხარ. 12 ტყვია. ისე ვაქ შემოვედი ბიჭო. აქ არ ჩამოვიდა ისა? ხო ვაკარინე. არ მომიკვლია. არ მომიკვლია ისმა. ვიცი ის მოკლეთ. სად არის ე? და დაიცალი ინვენტარი, აი, პუჩი ჩაალაგე. თორე ადგილი აღარ არის. ფუ, შემოვედით. მოვედით. ეს რა არის? აქ არაფერი არის. ფუ, ეხლა. ეს თვა შეგილია? ახი, მაქვს ტყვია, ბიჭო. 20 წელი. ეს გადავიტანოთ აქ. ეს გადავიტანოთ. აქ. ესაც აქ, ძმო. ეს გასაღები თუ როტო გადაგაქ. ესაც აქ. აქ ჭირდება. ესაც აქ. ბიჭო, ამით როგორ გავაკეთოთ ისა? ანუ სიცოცხლე რა. აზია რიგში. აა, ინდე თვითონ გეუბნება რომ არა გაქვს ინვენტარში ისეთი რამე რომ გაკეთეთ ეს. და არა. ძებნას ვიაწვევი, არა გაქვს ისეთი რამე. სიცოცხლე არა მაქვს არა და ბიჭო. 4 ისა მაქვს არა? მაუთი. ხო. ეგრე, ეგაც გადავიტანე, ეგაც ეგრესიო. ეხლა ოცა, იმას ვერ გავაკეთე მართა ტყვიებს, მა? მაგალი არ ვიცი რა, რომელს გეუნა. მოიცა ბიჭო, აღარ უკან გადავიტანე. მეორე აბა ისაიღე. სხვანაირი ვაფლეთი. ტყვიები. ხედა, აი მარტოები განათებული. ორი თუ არის განათებული, მე მგონი მეორე გაკეთდება. ტყვიებს ვერ ვაკეთებ, ხედავ? აა. ნენე რა დაუმოყავი რა. ოცა, აი ის ის ხომ აქვს. აი ეს. იო. აი, გაიხო. მაგის გულში. აუ, აღარა მაქვს, ბიჭო. ა, ფუჭდე ბატო. რა, ინდე ფუჭდე. რაღაცა გავაკეთე იმით ბალახით. ო, მოგემატეს ცხრე ბალახში წავე, ეგრევე. ა, იჭმევა ბალახი დაჟე? ну рождение давлеше агрео იყო. ну შემოდი მაშინ გადავიტანო. გადავიტანო. ო, ბავშვი, რა მეგონი მაგით ის მედიკამენტი შეიძლება გააკეთო, რომ უფრო ბევრს შეცხას გიმატე. ხო? მე მგონი рождение давлеше 2-ში ეგრეა და. მაგრამ ერთ-ერთი გქონდეს რა ყოველ შემთხვევაში. ესე. ეხლა ჩვენ ჩავიეთ აქ. ტყვიების გაკეთება ტყვიებს რა გავაკეთებთ, ხო? აგი? ო, იდე ბა. რაღაც ელექსირი გავაკეთე, ბიჭო. როგორ გავაკეთე? აჰა, რაღა ერთი ელექსირი გვაქვს. ეკარები რა არის? აქ, აქ ვიყავით, მგონი ძმა. ო. ხო, აქ ვიყავით, ესე იგი. გავიდეთ ხლა აქეთ. ეს ატოჩა. მანდარა ყოფილი ხარ, ხო? არა.
ო აკაც სრულია რაღაც. ტყვეები ტყვეები აგიღე ხო? ო, 10 ტყვე არა. მოდი ახლა ძმაო. წავიდეთ. ეს თავი დავამაგროთ იქ ხო? თუ ჯერ არ დაძმა. აი ჩანდინ თავი. ჰა? ეს მე მესამია მე მგონი, თუ მეორე. ზუსტად აღარ მახსოვს. სადაც გავიდეთ? ეს კარები ძალიან იქთან. აქეთან შემოვედით? ხო. თუ აქეთან ძმა. არა, მან დარაჯერ. მოდი ახლა აქეთან გავიდეთ. გასაღები გვაქვს კიდევ ძმა. ა, ეს უნდა გავაღოთ ჯერ? მე მგონია რომ უნდა გააყვირო. როგორ უნდა გავაღოთ? ხოცა? ის მეც დაიგეთ. აჰა. აბა ახლა ის გავაღოთ. არ შევა ბიჭო. მოიცა, მოიცა, მოიცა. მაგალა რებია წერი. ვილია. ეს სიცხლიანი ხელი. ვილია. ანრა, ტროლეტ. ამას აფშეთ. აბა ისეკენია. რაცმა. ეგორი გააღე, აი ეგ ეგინი გააღე, თოზერი რო იცენ. ესა? ხო. გააღე. და ეს. და მეორე. თუ მეორე. აი ეგ. აი მის გავა. იმ მოქმედებს თო? არა. არ შრება. აბა ეს. და ეგ. არ შრება. მოიცა, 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 მოიცა. სისხლიანი ხელი რომელსაც თუ ისინი გააღე, აბა. აკეთე? ანუ ეს დავკეტოთ, აჰა. მაგას ის ხონი ხელი უსვი, აბა კიდე სუბოლოში. მაგას არის ის. გავარტყით ბიჭო. აბა რეიბ გააღე. აი, სისხლიანი ხელი დაგეის. ნო. ვაი, ვაი, ში. ოიმე. დადე. მოკ ეგრო, ეგუკარი, მოკარი. მოკ. მოკდი, მოკდი. შენი წავიდე, წავიდე, წავიდე. მოკდი. ძლივს. Yes. უთხრ თუ აღარ დამჭო. ფუჰ, ჩემი. სადიყო ის ისე? არა, მანდარა. სად გავაღეთ ის ბიჭო? აა, ხო? აა, მახსოვსირო. არა, მან ჩამოსასული ეგრე შედი. აх, ბიჭო, დავიბენი რა. აკეთე იყო? არა, აკეთე, ვაიმე, ბიჭო. ძალიან გახვიდე. მაბატია თეგობრებო ძალიან დავიბენი რა. მაგას მართლა არ ველოდებოდი. აქ არ არის. აი, აი. ეს გასაღები. ეს გასაღებია, აი. ეკრანები რო იყო ხარ დაგიტი მომიგებს ეს აღებ ხარ არის. გასაღები ვითრიეთ კიდე ძმა. კაი, იგუშ. ამის? ხო. არა, ამას ოფში არ უკეთდება ძმა. არ მაძლევს მაგა. არ მაძლევს. ეს გასაღებია. იდეა ვეკ თავი მიამაგრე. ის სად არის? მე მგონი ვაფშე მაგრამ არა. მოიცა, ეხლა ჩვენ გვაქვს კიდე გასაღები, ძმა. და ის თავები სად იყო, ახსოვს? აი, ამის გასაღები გვაქვს ჩვენ კიდე, ძმა. აი. მე ხადავები ბიჭო?
Sadia Vitoy, I'm a Sadia Vitoy. This is a typical home, die. You think I'm old, if you do. Is that ის მეწებს ხედავ ის ნაგლის. როგორ არ მოკვდა ეს თო? ის მეწებს. მოდი ახლა შევიდეთ აქ ძმა. ახლა ჩვენ ამის გასაღები გვაქვს. გასაგებია ძმა, იქ ჩუმათმა შევიპაროთ როგორმე. ძმა, ჩუმათმა შევიპაროთ იქ როგორმე. არჩი ის თავები სადა მაგდებოდა გახსოვს შენ? კი, ვიცი. პიტერ აიქცია რაღაც. აი. ორი თავი გვინდა კიდე, ბიჭო. მანდ იქ თავი ხო დააღე? ერთი თავი ხო დავაყენე მათ ბიჭო მართლატო? ერთი თავი მან დიდი იყო. აი სარაფერია. ვა რატო ხრა ეგრე? ვერჩაწერე კარგო? ასე არა ვარ ძმა. მაგი არაღს ვერ ვიღებთ. საინტერესო. ისე და რაღაც ვერ შეწერე კარგა. პეტყობა. რაღაც ხმა გავიგე კიდე. აი შეწერე მათ. ა, კიდე მაშინ გამოვიდით, ხო? ხო. მოიცადე? აგე? ხო. ვითომ არაფერი, მაგრამ ვიპოვეთ რაღაც ძმა. ეხლა. აა, გაღება შეგვიძლია ამ ამით რამის? მოიცა ხო რაღაცას გააყიდე, ნუ დაგეტი თუ რამეა. აქ არაფერი არ არის, ერთმანეთ არაფერი არ არის. ერთი თავი გავუკეთეთ უკვე, ხო, იქ ძმა. თავი არის. კაცარა ფერერძამ. გავიდეთ აქედან. ოი! ჩემი გული გამიხედა მასტმა. გული გამისკდა. ვაიმე თო. ფუ, ის კარგი არა იქ თე. აქეთ კი არაფერი არ არის. არ ველოდებოდი ბიჭო და. ეს არ იმტრევა ხო? იერაღი დავიჭიროთ. და აქ რა არის? ეგრე. აქ ვიყავით, ხო? კი. აი მონეტა ძმა. ამის გაღება შეგვიძლია, იმავე. ამის გაღება შეგვიძლია. გავაღოთ. ტყვია. Yes. რა, ტყვია არის? აა ხო ტყვია ძმა. ეხლა ძმა, მე მინდა აბრესი ხვდები. ხო. აბრესი მინდა ეხლა მე ზევით იყო ერთი. ხო, იმკარე შეიმკარებსაც ხორაღებს ეკასალები. ანუ აი ესეთი რომელიც არც ყველა კარებს აღებს ძმა. ადი მაგლა, აბა მომეც. ნუ და ავიდეთ ჩვენ მაგლა ყველა ვარიანტში. ხო.
encontré. Shiny. Uf. Ponte la riqueza de bebé. Juan, por Dios. Por Dios. Jo. Mini pequeño Ethan. Shiny. Pero eso lo corro un tambo. Soy un anciano. Uf. No puedes con un anciano. Agra. Agra. Kawahitma. Take. Yes. Yes. Avant de dire là. Fouf. Arrêtez mon tour. Voilà où je suis. Cari, saca, acta dis. Sal, sal de donde quiera que esté. Oye, es raro, picho. Ay, cari, aquí. Aquí, aquí, quedao. Parche, me dices, gacha, rique. Sí, sí, agar, pe, agar, ari. Por chao, ol, pe, da, jie. ¿Dónde? Es raro. No, no, jale, se va. Sin salida, lo sabes. ¿Qué te truye, pe? Ahorita, jo. Cari, picho, la chavita, todo. ¿Y qué aprecia? Ahora un shops. Aquí voy. Uf. Chavita, chavita, chavita. Chavita, picho, pi. Chavita, tak. Chavita, escale. Скоро ви вакт ой ми реформис сахли არის ბიჭო. Надаერ. აი კარი. ესე ის აპრესეთ იყო? აი აგი. ვაი მე ავიღო ერთი აპრესი რა. კაჩუნა შეცვალე აპრესი რა იყოს რა. ის არ ამუშავებს. ის არ ამუშავებს ხო? არა, ის უნდა დაჩადო მანდა. Yo sin Jimmy se da atrás. Venga. Ajá. Ahí está tu tag. ¿Qué es cada te? Egar. Ay, Garis, chemo me coprebo. Egaris. Schwenieria. Show de Techlag. Da. Da va save, what chemo me coprebo. Echla. Iera, it's walks. თავი გვაკლია ეგ არის რა. ორი თავი გვაკლია. და ეგ არის. დავასეივოთ მა. კარგად ასე აი. ეგ არის, ვაი მე. მოკლედ ჩემო მეგობრებო. ნენელა მივიწევ წინ რა, ახლა აბრეზის გვაქვს. კი. გასაღები ვიპოვით ახლა რომელიღაცა კარებისა. Да, შემდეგ ეპიზოდში მე გავაღოთ ის კარები და გავიდეთ, ნახოთ რა არის. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, დღეს მე დაგემშვიდობებით, თუ მოგეწონებათ ვიდეო, როგორც ყოველთვის, და ლაიკი და კომენტარი და უფრო მალე-მალე გამოვა Resident Evil 7-ის ვიდეოები. თუ თქვენ მოინდომებთ. კარგად იყავით, შეხვდებით მომავალ ვიდეოში. ჩაო, ჩაო. ნახვამდის.